საღამომშვიდობის დღის შემაჯამებელი ეთერით განაგზავნოთ მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. საქართველოს გაზპრომთან მოლაპარაკებები დაასრულა, გაიაფებული გაზი და გაზრდილი ტრანზიტის აფასური ასეთი ახალი პირობები გაზპრომთან. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის ნათია თურნავას ინფორმაციით, ახალი კონტრაქტი გაზპრომ ექსპორტთან თვის ბოლომდე გაფორმდება და ის ძალაში 2 წლის განმავლობაში იქნება. თემას თელარა გელონტია განაგზობს. თელარა საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექადიახ ტრადიციულად გაზპრომ ექსპორტთან გაფორმებული ახალი 2 წლიანი ხელშეკრულების დეტალები უცნობია, როგორც მინისტრის მოადგილემ განგვიმართა სომხეთში გატარებული ტრანზიტის სანაცვლოდ საქართველოს 2019 და 2020 წლებში მიიღებს უფრო მეტ თანხას, ვიდრე ბოლო 2 წლის განმავლობაში და ასევე უფრო იაფად შეიძენს კერძო სექტორი გაზპრომისგან საჭიროების შემთხვევაში. როგორ მოახერხა საქართველომ ამ შედეგების მიღწევა და ხომ არ დავთმეთ სანაცვლოდ რამე? მკითხეთ დღეს მინისტრის მოადგილეს, რაზეც შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ ნათია თურნავას პასუხი. შედეგების მიხედვით გვაქვს კომერციული პირობების გაუმჯობესება. სატრანზიტო საფასური გაზრდილი, გაზის მიწოდების ფასი შემცირებული. როგორ მივახციეთ ამას? ამას აქვს რამოდენიმე ახსნა. ერთი, რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა გუნდმა, მომლაპარაკებელმა გუნდმა გამოიყენა კარგად ნავთობის სოფლიო ფასების დინამიკა. არის გარკვეული დაღმასვლა, შესაბამისად იყო მზადყოფნა გარკვეული დათბობების და ჩვენ ეს მომენტი კარგად გამოვიყენეთ. და მეორე, რაც შემიძლია ვთქვა, ალბათ ეფექტური იყო ჩვენი მოლაპარაკების ტაქტიკა. არ დავთმეთ მთავარი პრინციპები, რაც შეეხება ჩვენს ენერგეტიკულ უსაფრთხოებას, ჩვენ ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას და მივახციეთ გაუმჯობესებას ჩვენთვის საინტერესო კომერციულ საკითხებში. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ნათია თურნავა მიიჩნევს, რომ გაზპრომთან ახალი კონტრაქტის თანახმად კერძო სექტორისთვის გაიაფებული რუსული გაზი არის მოლაპარაკებების პროცესში ერთ-ერთი მთავარი მიღწევა, თუმცა მინისტრის მოადგილის თქმითვე საუბარი იმაზე, რომ რუსული გაზი მასიურად შემოვა ბაზარზე, გამორიცხულია. ჩვენი ბაზრის უდიდესი ნაწილი ეს არის სტრატეგიული სოციალური სექტორი, ანუ მოსახლეობა და ელექტროენერგიის გამომუშავება ფოსადგურები. ეს სექტორი მომარაგდება აზერბაიჯანული გაზით და ჩვენ ამის სრული რესურსი გაგვაჩნია. ანუ რაც შეეხება კერძო სექტორს, ბიზნესებს, წარმოებას, მცირე ბიზნესს, გაზგასამართ სადგურს, პურის საცხობს, აქ რა თქმა უნდა ჩნდება ეს კონკურენტული ალტერნატივა, მაგრამ ამას დაარეგულირებს თვითონ კონკურენტული ბაზარი. ანუ საუბარი იმაზე, რომ რაღაცა დაუშვათ რუსული გაზი მასიურად შემოვა ბაზარზე, არის გამორიცხული. და ბოლოს ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს ენერგეტიკაში შემცირებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სტატისტიკაზეც ვკითხეთ, რაზეც პრემიერმაც გააკეთა დღეს მცირე რეპლიკა მთავრობის სხდომის დაწყებამდე. მართალია მამუკა ბახტაძემ დღეს FDI-ის წლიური შემცირება უფრო ტექნიკური მიზეზებით ახსნა, მაგრამ ენერგეტიკაზე მცირე კომენტარი გააკეთა, რაზეც მას მოგვიანებით მთავრობის სხდომის შემდეგ ეკონომიკის მინისტრის მოადგილეც დაეთანხმა. ნათია თურნავა მისაუბრა ამ მიმართულებით პრემიერის დავალებაზე და ასევე ხაზი გაუსვა ენერგეტიკაში FDI-ის ასახვის სპეციფიკასაც. ენერგეტიკაში ჩვენ გვაქვს მთავრობის და პრემიერის დავალება მაქსიმალურად გავააქტიუროთ მხარდაჭერა ინვესტორების მიმართ. ასევე გეტყვით, რომ ენერგეტიკული პროექტები გარკვეულ დროს საჭიროებს, სანამ ის აისახება FDI-ში ციფრების სახით. მაგალითად, მხოლოდ ბოლო 6 თვის განმავლობაში მე ამოვწიე ეს სტატისტიკა, უკვე ახალი 900 ჯამური მეგავატის დადგმული სიმძლავრის 50-მდე პროექტი შემოვიდა სამინისტროში, ნაწილი მათგანი უკვე იქცა მემორანდუმად, ნაწილი უახლოეს პერიოდში იქცება მემორანდუმად და დაიწყება მშენებლობები. ეს არის დაახლოებით 2 მილიარდის დამატებითი ახალი ინვესტიცია, რომელიც უახლოეს პერიოდში აისახება. რა თქმა უნდა, ბევრი გამოწვევა არის, მათ შორის რთულია, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით მსხვილი პროექტების წარმოება, იმიტომ რომ მეტი მუშაობაა საჭირო მოსახლეობასთან, მეტი მუშაობაა საჭირო გარემოს დაცვითი რისკების თავიდან აცილებაზე. ჩვენ ამაზე ახალ ფორმატს ვაწესებთ, სადაც ჩართულია თვითონ ინვესტორიც, ეს არ არის მხოლოდ მთავრობის სამუშაო, თუმცა ჩვენ უნდა შევქმნათ ეს ფორმატი, სადაც ინვესტორი, მოსახლეობა, მთავრობა ერთად აწარმოებს დიალოგს, ეს ხდება კონკრეტული სოციალური პროექტები და პრიორიტეტები, ჩვენ უნდა ვეცადოთ და მოსახლეობაც გაგებით უნდა მოეკიდოს, რომ ეს დროში უნდა იყოს შეზღუდული, რადგან ინვესტორები უსასრულოდ არ დაგველოდებიან.
ინვესტორები რომ უსასრულოდ არ დაგველოდებიან და რომ მეტად აქტიური მუშაობა ალბათ საჭირო, ეს ეთყობა არა მხოლოდ ენერგეტიკის სექტორს და ამ მიმართულებით პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს, სადაც 2018 წელს 2017-თან შედარებით 224 მილიონიდან 157 მილიონამდეა შემცირებული FDI, არამედ ეს ეთყობა სხვა დარგებსაც, კერძოდ კლება სხვა ძირითად სექტორებში. მათ შორისაა ტრანსპორტი, სადაც FDI განახევრებულია, როგორც ახლა ეკრანზეც ჩანს, 283 მილიონიდან 180 მილიონამდეა შემცირებული უცხოური ინვესტიცია მშენებლობაშიც, განახევრებულია და 90 მილიონი დოლარი შეადგინა 2018-ში FDI-იმ უძრავ ქონებაშიც. ბექა? მადლობა თელარას და მთავრობა ახალ საგრანტო პროგრამას აწარმო უკეთესი მომავლისთვის იწყებს, როგორც პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ განაცხადა, პროგრამა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების მოსახლეობის ეკონომიკური საქმიანობის ხელშეწყობას და გამყოფი ხაზების გასწვრივ, ერთობლივი წარმოების და პარტნიორული პროექტების მხარდაჭერას ითვალისწინებს. უფრო მეტ დეტალს შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებს საქართველოს სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი გვეტყვის. საღამოშტოს კაპიტანულ ქეთევან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პროექტის მიზნებზე რომ გვესაუბროთ დასაწყისში და რა პირობებით მიიღებენ მასში მონაწილეობას ბენეფიციარები? კი ბატონო, ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი ახალი პროგრამა, რომელიც დღეიდან ამოქმედდა და რომელიც ხელმისაწვდომს გახდის მცირე გრანტებს, ფინანსურ რესურსებს დღეს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მაცხოვრებელი ჩვენი მოსახლეობისათვის, რომელიც მიმდინარე რუსული ოკუპაციის პირობებში ძალიან მძიმე წნეხის ქვეშ ცხოვრობს, როგორც სოციალურ-ეკონომიკური, ისე ჰუმანიტარული თვალსაზრისით. ფაქტობრივად 25 წლის განმავლობაში, რაც ეს კონფლიქტი არსებობს საუბედუროდ გადაუჭრელი მდგომარეობით, ეს არის უპრეცედენტო ნაბიჯი და თავის მხრივ ეს არის ნაწილი ჩვენი ახალი სამშვიდობო ინიციატივისა, რომელსაც ქვია ნაბიჯი უკეთესი მომავლისაკენ და რომელიც შარშან წარმოადგინა მთავრობამ, ხოლო პარლამენტმა მასთან დაკავშირებულ ძალიან მსხვილ საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს დაუჭირა მხარი. ამ პროგრამაში ჩართვა შეუძლია ნებისმიერ ბენეფიციარებზე ვისაუბრეთ, მინდა კითხოთ, თქვენ აქტიურად მონაწილეობთ სხვადასხვა რეგიონებში, ხვდებით თქვათ მოსახლეობას, რომელიც გამყოფი ხაზის გასწვრივ ცხოვრობს და გაქვთ ინფორმაცია რაიმე ტიპის გათვლებს და დათვლებს ეყრდნობა, ანუ საჭიროებებზე იქნება ეს პროგრამა მორგებული, ასე შემუშავდა იმ ადამიანებისთვის, ვინც იქ თქვათ საჭიროებს დახმარებას სოციალურ-ეკონომიკური მიმართულებით. იცით რა არის, ეს პროგრამა არის ძალიან მოქნილი, 7-დან 35,000 ლარამდე გრანტების გაცემას გულისხმობს, როგორც ინდივიდუალური, ისე ერთობლივი პროექტებისთვის, ანუ ისეთი პროექტებისთვის, რომელიც განხორციელდება აი ამ ხელოვნური გამყოფი ხაზების ორივე მხარეს მაცხოვრებლების პარტნიორობით და სფერო აი ამ პროექტების არ არის შეზღუდული რაიმე კონკრეტულ წარმოებაზე, ფართოდ უჭერს მხარს ეკონომიკურ საქმიანობას, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ყველაფერი დაკავშირებული არის ვაჭრობასთან გამყოფი ხაზების გასწვრივ, იმიტომ რომ თავად სამშვიდობო ინიციატივის 3-დან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება უკავშირდება სწორედ ვაჭრობის წახალისებას გამყოფი ხაზების გასწვრივ, რომელიც თავის მხრივ და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მიზნად ისახავს, რომ მოსახლეობის მდგომარეობა გაუმჯობესდეს და დამატებითი ახალი ეკონომიკური შესაძლებლობები გაჩნდეს მათთვის და იქნეს მათთვის ხელმისაწვდომი. მეორე, რა თქმა უნდა, ის რომ საერთო ინტერესის გარშემო წავახალისოთ თანამშრომლობა დღეს ხელოვნურად გათიშულ საზოგადოებებს შორის და რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ეს არის გზა და ხიდი ნდობის აღდგენისაკენ, რომელიც თავის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი არის სამშვიდობო პროცესისათვის. სწორედ ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს უპრეცედენტო პროგრამა ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ზოგადად სამშვიდობო პროცესში, მით უფრო აი თქვენ თავში მკითხეთ და ბარემ ამასაც ვიტყვი მაყურებლისათვის, შეიძლება საინტერესო იყოს, მაშინ მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ პირს, სრულწლოვანს, საქართველოს მოქალაქეს, ან ჩვენს მოსახლეობას, რომელსაც შეიძლება დღეს სხვადასხვა მიზეზის გამო არ ქონდეს საქართველოს მოქალაქეობა და პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტები, მოგეხსენებათ ეს ძალიან ბევრ სირთულეს უკავშირდება, არა ჩვენი მხრიდან, არამედ სწორედ იმ წნეხის გამო, რომელიც დღეს ხორციელდება მოსახლეობაზე. ამიტომ ამ ახალი სამშვიდობო ინიციატივით არა მხოლოდ აი ამ საგრანტო პროგრამის ამოქმედება, არამედ რეგისტრაციის სრულად სტატუს ნეიტრალური ფორმაც არის პირადი ნომრით გათვალისწინებული იმ ადამიანებისთვის, მათ შორის აფხაზებისთვის, ოსებისთვის, ქართველებისთვის, ეთნიკური ნიშნის მიუხედავად, რომლებიც დღეს ცხოვრობენ
აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში, რომლებიცაც აქვთ ან პასპორტი, ან არიან აი ესეთი სტატუს ნეიტრალური წესით რეგისტრირებული. დიდი მადლობა წარმატებები და მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ქეთევან ციხილაშვილი შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის მასპინძლობდით. განვაგრძობთ საქმის კურსს ავიაკომპანია Georgian Airways-ის დამფუძნებელი ტავ ჯორჯიასა და სახელმწიფო შორის დადებული ხელშეკრულების გასაჯაროებას ითხოვს და ამას გაიაშვილს ხელშეკრულება კრიმინალურად მიაჩნია და ასევე მიიჩნევს რომ ის გადასახედია. გაიაშვილი შეფასებით მისი ოპერირების ქვეშ არსებულ აეროპორტებში ტავ ჯორჯია საკმაოდ მაღალ ტარიფებს აწესებს. სალომე მეცხვარიშვილი მუშაობდა დღეს თემაზე და კომპანიის მოთხოვნებზე და საომალო გეგმებზე სწორედ მისი სიუჟეტიდან შევიტყობთ. გადაიხედოს ის საიდუმლო ხელშეკრულება, რომელიც დადებულია და საზოგადოებას აჩვენოთ თუ რა ხელშეკრულება დადო წინამთავრობამ. ასე ქართული ავიაკომპანიის Georgian Airways-ის დამფუძნებელი სახელმწიფოსა და ტავ ჯორჯიას შორის გაფორმებული ხელშეკრულების გასაჯაროებასა და მის გადახედვას ითხოვს. ტავ ჯორჯია თბილისის აეროპორტს 2005 წლიდან მართავს და ხელშეკრულების პირობებით 2027 წლამდე აქვს აქ ოპერირების უფლება. ქართულ ავიაკომპანიას ტავ ჯორჯიას პირობები არ მოსწონს და მოსაკრებლებს, რომლებიც აეროპორტში არსებობს, კაბალურს უწოდებს. თამას გაიაშვილს არც აეროპორტის მმართველი კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიციების შეერა და ამბობს, რომ ტავ ჯორჯია აეროპორტში შესაბამის სერვისსა და მომსახურებას ვერ უზრუნველყოფს. ამ კომპანიას არავით არის სერიოზული ინვესტიციები, რაც ლაპარაკია 120 მილიონი დახარჯეს აქ. არ არის დახარჯული, მე ამის გარანტიას გაძლევთ. აქ მისი ნახევარიც კი არის დახარჯული. სავალალო მდგომარეობაშია სადგომი თვითონაც სადგომები, დასაფრენის ზოლი, თლიანად აეროპორტში დაგერებულია ბებიას ნიფხავივით. თამას გაიაშვილმა და Georgian Airways-ის თანამშრომლებმა დღეს თბილისის აეროპორტთან გამაფრთხილებელი აქცია გამართეს. მათი თქმით, ტაურბან საქართველო მათ არარეალური ვალების გამო ფრენის შეზღუდვით ემუქრება. მიზეზი კი 9 მილიონ ლარიანი დავალიანებაა, რომელიც ქართულ ავიაკომპანიას ტავ ჯორჯიას იმართებს. მე ვეძახი ამ მოსახლეობის ხარკს ახდევინებენ ქართული მოსახლეობას. ავიაკომპანიის ხელმძღვანელი უარს აცხადებს 9 მილიონ ლარიანი დავალიანების დაფარვაზე და ამბობს, რომ ისინი აეროპორტის მმართველს უხდიან იმდენს, რა ხარისხის მომსახურებასაც მათგან იღებენ. მე გარუცხადე ტავ ჯორჯია საქართველოს, რომ არ იქნება გადახდილი იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის მიზნობრივი და არ არის ეს სამართლიანი მოთხოვნა. თავად ტავ ურბან ჯორჯიაში კი აცხადებენ, რომ თამას გაიაშვილს არ მოსწონს მოსაკრებლის მოცულობა, რომლის გადახდასაც გასული წლის ზაფხულში ახალი ხელშეკრულების გაფორმებისას თავად დათანხმდა. მთავარ კითხვაზე გაჩერდება თუ არა Georgian Airways-ის ფრენები დავალიანების გამო, ტავ ჯორჯიაში აცხადებენ, რომ ფრენების შეზღუდვას არ აპირებენ და დავას სასამართლოში გააგრძელებენ. 2018 წლის ივლისიდან Georgian Airways-მა შეწყვიტა გადახდა. ფაქტიურად ბოლო 3 თვის განმავლობაში გადაიხადა მხოლოდ 50% მომსახურების, ხოლო ის თვეები ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი ფაქტიურად არ იხდიდა. ამ პერიოდის განმავლობაში ფრენები არ გაჩერდება, ჩვენ მივმართავთ სამართლებრივად. ქართული ავიაკომპანია პროცესებში სახელმწიფოს ჩართვას ითხოვს. პრემიერ-მინისტრის თქმით კი, მხარეებს შორის დავით ეკონომიკის სამინისტრო დაინტერესდება. ეს არის დავა ორ კერძო კომპანიას შორის, მაგრამ ბუნებრივია საქმე ეხება ძალიან სენსიტიურ სექტორს. შესაბამისად იცით, რომ ეკონომიკის სამინისტრო ფარავს სწორედ ამ სექტორს და ისინი იქნებიან აქტიურად ჩართულები ამ საკითხში. ქართული ავიაკომპანია მთავრობას სხვა სახის მხარდასჭერასაც თხოვს და სახელმწიფოს მხრიდან ავიაკომპანია ვიზიარის ხელშეწყობითაც უკმაყოფილოა. რა ფორმით ჩაერთვება პროცესში სახელმწიფო, უცნობია, თუმცა მხარეებს დიდი ალბათობით მაინც სასამართლოს გზით მოუწევთ წასვლა. სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ კანონპროექტის პირველად ვერსიაში შესაძლებლობები შევიდეს. არსებული ვერსიით 3 წლის განმავლობაში მიწის დამუშავების შემთხვევაში ინვესტორმა მიწა უნდა გაყიდოს, თუ ვერ გაიყიდება აღსრულების წესი ამოქმედება. რა შენიშვნები აქვს არასამთავრობო სექტორს, ამას უკვე ელენე გოგბერაშვილი გვეტყვის, რომელიც დღის განმავლობაში მუშაობდა ამ თემაზე. ელენეს აღმოჩნდების.
ბექა საკომიტეტო განხილვებამდე სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების შესახებ კანონპროექტში ძირითადი პრინციპები რჩება უცვლელი. უცხო ქვეყნის ფიზიკური პირი საქართველოში სასოფლო-სამეურნეო მიწას ვერ შეიძენს, თუმცა მიწა გადავა უცხოელის საკუთრებაში თუ ის ამას მემკვიდრეობით მიიღებს. გარდა ამისა, მიწის მესაკუთრე შეიძლება გახდეს იურიდიული პირიც იმ შემთხვევაში, თუ ამას მთავრობა გადაწყვეტს. რაც შეეხება სანქციებს, კანონის ამოქმედების დროს თუ უცხოელი არ გამოიყენებს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწას ზედიზედ 3 წლის განმავლობაში, მას ჯარიმა დაეკისრება. სანქციები ეხება ასევე ფინანსურ ინსტიტუტებსაც, თუ 2 წლის განმავლობაში არ მოახდენენ ისინი მიწების გასხვისებას. კანონპროექტი ადგენს ასევე უცხოელის მიერ მემკვიდრეობით მიღებული მიწის ნაკვეთის გამოყენების ვალდებულებას. მისი შეუსრულებლობის შემთხვევაში უცხოელმა უნდა მოახდინოს მიწის გასხვისება. მიწის გასხვისება მოუწევს ასევე იურიდიულ პირსაც, თუ საინვესტიციო გეგმით გათვალისწინებულ ვალდებულებებს არ შეასრულებს. გაუსხვისებლობის შემთხვევაში მიწა სახელმწიფო საკუთრებაში გადავა. ერთადერთი სიახლე, რაზეც დღეს ოთარ დანელიამ ისაუბრა, ის არის, რომ შესაძლოა მიწის გასხვისების ვალდებულება საჯარიმო სანქციით ჩანაცვლდეს. ამო ჯერ არ აგვიგვიდია ეს თემა, უბრალოდ მე ვინაიდან არ დაწყებულა საკომიტეტო მოსმენები და სესიებზე არ გასულა, შესაბამისად ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც არის სერიოზული დისკუსიის საგანი, ვინაიდან გამოდის, რომ რეტროაქტიულად ჩვენ მათ ესე ვთქვათ ვალდებულს ხვდით, რომ გაასვისონ მიწის ნაკვეთები, რაც შეიძლება მიწის ესე ვთქვათ საკუთრების უფლების ნაწილში, მაინდა-მაინც პოზიტიური მესიჯი არ იყოს. არასამთავრობო სექტორი კანონპროექტის არსებული ფორმით მიღების წინააღმდეგია, როგორც დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტმა განმარტა, კანონი კრძალავს მიწა გამოყენებულ იქნას უზრუნველყოფის საშუალებად, შესაბამისად მიწას ფასი ეკარგება და რეგულაცია არ აძლევს საშუალებას ინვესტორს ის გამოიყენოს დანიშნულებისამებრ. გარდა ამისა, არასამთავრობო სექტორი ითხოვს კანონი მის ამოქმედებამდე არსებულ მიწებზე არ გავრცელდეს. თუ კანონმდებლობა მოგცემს ისეთ აკრძალვებს, რომ პრაქტიკულად ამ მიწის გამოყენება იგივე საბრუნავი საშუალებებისთვის, იგივე ფულის მოსაზიდად სოფლის მეურნეობაში და ამ მიწის დამუშავებისთვის ვერ მოხდება, მაშინ გამოდის, რომ ჩვენი მიწა, ჩვენი საკუთრება კიდევ უფრო გაუფასურდება, კიდევ უფრო დაკარგავს ფასს და კიდევ უფრო არ იქნება მიმზიდველი არც ინვესტორისთვის და ვერ იქნება გამოყენებული ჩვენთვის ფინანსური რესურსის მოსაზიდად. მთავარი შენიშვნა, რაც ფერმერთა ასოციაციას აქვს მიწის უზრუნველყოფის საშუალებად გამოყენების აკრძალვას ეხება. გარდა ამისა, შენიშვნები აქვთ კანონის უკუძალასთან დაკავშირებითაც, რათა რეგულაციები არ გავრცელდეს მათზე, ვინც მიწა კანონის ამოქმედებამდე შეიძინა. ვთვლით, რომ გაყიდვის ვალდებულება არ უნდა ქონდეს უკვე არსებულ მესაკუთრეებს და მათზე, ასე ვთქვათ, ეს სანქციები და ვალდებულებებიც ალბათ არ უნდა ვრცელდებოდეს, ვინაიდან მათ არ იცოდნენ და არ შეეძლოთ უნდათ ანუ მიწის ყიდვის მომენტში, რომ სახელმწიფო ასე ვთქვათ, ასეთ ახალ რეგულაციას შემოიღებდა. არც საკონსტიტუციო დონეზე და არც საკანონმდებლო დონეზე. იყო საუბარი ნაწილის გათვალისწინების შესაძლებლობაზე, რომელიც ძირითადად გულისხმობს უზრუნველყოფის ღონისძიებას, ძირითადად გულისხმობს საფინანსო სექტორისთვის ორწლიანი ასე ვთქვათ გასხვისების ვალდებულების შემსუბუქებას, აი ამ ნაწილში იყო, თუმცა ძირითად ნაწილში ალბათ დარჩება უცვლელი. მიწის საკუთრების შესახებ კანონპროექტი, რა თქმა უნდა, არ არის საბოლოო ვერსია, რადგან საკანონმდებლო ორგანოში ჯერ საკომიტეტო განხილვები არ დაწყებულა. ბექა მადლობა ელენე გოგობერაშვილს. განაგრძობ საქმის კურსს საბანკო რეგულაციების შესაძლოა შემსუბუქდეს. ამის შესახებ BMG-ის კომპანია ლექსველის დამფუძნებელმა არჩილ ხვედალიანმა განუცხადა, მისი თქმით იგეგმება რეგულაციების იმ ნაწილის გაუქმება, რომელიც სესხების გაცემას უკავშირდება. მისი ინფორმაციით აქვს მოსაზრება, რომ იმდენად უარყოფითი გავლენა იქონია ამ რეგულაციებმა და ეკონომიკას იმდენად დიდი ზიანი მიადგა, რომ აპირებენ საბანკო რეგულაციების შემსუბუქებას. არჩილ ხვედალიანის განცხადებით, საქართველო არ არის იმ დონეზე, რომ უძრავი ქონების შეძენა ადამიანებმა საკუთარი დაგროვებული ფულით მოახერხონ. ინფორმაციისთვის 2018 წლის განმავლობაში საქართველოს სამშენებლო სექტორში სულ 103 მილიონი დოლარის FDI ჩაიდო, რაც 2017 წელს არსებულ 283 მილიონთან შედარებით 63%-ით ნაკლებია. და ახლა მოგიყვებით კომპანიაზე, რომელმაც დაახლოებით 1 თვის წინ პროდუქციის ნაწილის წარმოება შეაჩერა და მომხმარებელს ახალი პროდუქცია სტაფილოს ჭხირების შესთავაზა. როგორც კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, აღნიშნული პროდუქტი მაღალი მოთხოვნით ხასიათდება, რატომ გააჩერა კომპანია უჯაფომ ბოსტნეულის ვაკუუმის შეფუთვების წარმოება და რა საომოლო გეგმები აქვს ამის შესახებ ნახოთ სიუჟეტი. უჯაფოსიდია დაიბადა დაახლოებით წელიწადნახევრის წინ, ჩემი მეგობარი იყო საზღვარგარეთ და იქ ნახა მსგავსი სახის პროდუქცია და შემდეგ გაგუჩნდა იდეა, რომ ეს ყველაფერი გავუკეთებინა საქართველოშიც. თავიდან მქონდა
ფოსტნეული, კარტოფილი, ჭარხალი, ასე შემდეგ. ეხლა დროებით ეს ხაზი ჩახსნილი გვაქვს, იმიტომ რომ ვაკეთებთ შეცვლას თვითონ შეფუთვის და რებრენდინგი მიმდინარეობს. ამჟამად გვაქვს მხოლოდ სტაფილო და ბროწეული და ეხლა უკვე ვამატებთ ანანასი და მანგოს. ჯერჯერობით უფრო ხილისკენ ვართ, ვიდრე ბოსტნეულისკენ, მაგრამ ბოსტნეულის ხაზსაც აუცილებლად დავაბრუნებთ. იმიტომ არ გაამართლა მე ესე მგონია, რომ მაგალითად თუნდაც კარტოფილი, რომელსაც ბაზარში ყიდულობთ, ან უბრალოდ რომელი მარკეტში ყიდულობთ, თქვენ რო ყიდულობთ სიტყვაზე 1 კილო კარტოფილს სიტყვაზე ვთქვათ, იქიდან ძალიან ბევრი არის გაფუჭებული, გადაყრაკიწებ და ასე შემდეგ. ჩვენ შემთხვევაში ეს ყველაფერი უკვე გამზადებულია, თქვენ სუფთა წონას ყიდულობთ და შესაბამისად ის დანაზოგი და ის თანხა, რაც თქვენ უნდა გადაგიხადოთ ზედმეტი, აქ უკვე ესე ვთქვათ, აღარ გირტყავთ თუდად რო ვთქვათ რა. ფინანსური პრობლემები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ დავიწყეთ იყო ჩვენი კაპიტალი, ესე ვთქვათ, ჩვენი ჯებიდან ამოღებული თანხა, შემდეგ გარკვეულ ეტაპზე დაგვჭირდა ბანკის გვერდში დგომა. საწყისი კაპიტალი არც ისე დიდი იყო, სტარტაპი ვიყავით, საწარმოს გარემონტება, რამდენიმე დანადგარი ვიყიდეთ. მოლოდინები საკმაოდ დიდი გვაქვს. ეხლა იქნება აბაზანის ფორმის შეფუთვები, სადაც მოთავსდება ჭარხალი, გახეხილი, სტაფილო, ასევე კარტოფილი. ვაპირებთ, რომ დავუდგათ ძალიან ბევრი დახლი თბილისის მასშტაბით ტურისტულ ზონებში, სადაც ჰიგიენური ნორმები იქნება აბსოლუტურად დაცული, იქნება ყველანაირი სახის ხილი და ამას ალბათ უკვე უახლოეს ერთ თვეში თვენახევარში დავიწყებ. და გადაცემის ბოლოს მოგიყვებით ავსტრიელ რეჟისორზე, რომელმაც საქართველოზე ფილმის გადასაღებად საკუთარი ბიუჯეტიდან 31,000 евро გამოყო, როგორც BMG-ის ფილმის რეჟისორმა რეინჰარდ ფორსტინგერმა განუცხადა, ფილმი თუშეთის რეგიონსა და მის ტურისტულ პოტენციალზეა. ფილმის გადაღებები 2 წლის განმავლობაში გრძელდებოდა, თუმცა დღეს პროექტზე მუშაობა უკვე დასრულებულია. ფილმის რეჟისორი დღეს საქართველოში სპეციალურად ჩვენთვის ჩამოვიდა და საქმის კურს ექსკლუზიური ინტერვიუ მისცა. დროებითი სამშობლო, ასე ეწოდება დოკუმენტურ ფილმს, რომელიც თუშეთზე მოგვითხრობს. ფილმის ავტორი და შემოქმედი ავსტრიელი რეჟისორი რაინჰარდ ფორსტინგერია. იშვიათად თუ ნახავთ ისეთ უცხოელს, რომელიც მასავით მონდომებით, სიყვარულითა და ახტაცებით საუბრობს საქართველოზე და მის სილამაზეზე. რეჟისორის პროფესიას პენსიაზე გასვლის შემდეგ ბერლინში დაეუფლა და შეისწავლა ის, რაც როგორც თვითონ გვიყვება მთელი ცხოვრების განმავლობაში ყველაზე მეტად უნდოდა. ფილმის გადაღება. საქართველოში პირველად ჩემმა მეგობარმა დამპატიჟა 2015 წელს და როდესაც აქ ჩამოვედი გაოცებული დავრჩი. ნანახმა მოლოდინს გადააჭარბა. სიძველის და თანამედროვეობის არაჩვეულებრივი კონტრასტი, რაც თბილისში ხდება, უფრო მიმზიდველს ხდის ამ ქალაქს. პირველია ვიზიტის დროს გადავწყვიტე, რომ დავბრუნებულიყავი ამ ქვეყანაში და რამე გამეკეთებინა აქ. განსაკუთრებით შთამბეჭდავი იყო ჩემთვის თუშეთში ვიზიტი. მინდოდა, რომ მეცხვარეები და ცხრის ფარა მენახა და როდესაც მოძებნა დავიწყე, თუშეთს მივადე. მეორედ უკვე ჩემს შვილთან ერთად ჩამოვედი და ისიც წამოვიყვანე თუშეთის სანახავად. აი მაშინ კი უკვე მტკიცედ გადავწყვიტე, დამეწერა ისტორია ამ მხარეზე და გადამეღო ფილმი ამ ისტორიის მიხედვით. ყველაზე მიმზიდველი თუშეთში მისი ტრადიციულობა და ტრადიციებისადმი განსხვავებული დამოკიდებულება იყო. ეს ასე ალბათ იმიტომ, რომ ტურისტულად ძალიან დატვირთული რეგიონი არ არის. იქ ავთენტურობა და თვითმყოფადობა უფრო მაღალ დონეზეა. ფილმის გადაღებამდე უნდა დაწერილიყო სცენარი, ანუ უნდა განსაზღვრულიყო ხაზი, რასაც ეს ფილმი გაყვებოდა. რეჟისორი ამბობს, რომ უყვარს ისეთი ისტორიები, რომლებშიც ადამიანების სული და სიღრმე ჩანს. ამ სიღრმის დანახვა ავსტრიელ რეჟისორს საქართველოში დაახლოებით 20-მდე ვიზიტის შემდეგ ნამდვილად არ გაჭირვებია. როგორც თავად ამბობს, ყველა ჩამოსვლაზე გამოძიებას ატარებდა და სხვადასხვა კუთხეებში მოგზაურობდა, ამით კი უფრო მარტივად შეარჩია ის მომენტები და ფაქტები, რაც თავისი ისტორიისთვის გამოადგებოდა. საქართველოში ჩემს კოლეგასთან ერთად დავბრუნდი, რომელმაც ოპერატორის როლი მოირგო. ჩამოიყვანე ხმის რეჟისორიც და ასე დაიწყო საოცრად საინტერესო მოგზაურობა თუშეთში. ზაფხულში კადრების ნაწილის გადაღება მოვასწარით, თუმცა მთიანი რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე გადაღებებისთვის შემდეგ ზაფხულსაც მოგვიწია ჩამოსვლა. ვიღებდით კახეთსა და მცხეთაშიც, რადგან ფილმის სცენარიდან გამომდინარე მოვლენები ამ ორ რეგიონშიც ვითარდებოდა. შეგედა მაღაზია ქონია. წინდები. ფილმის ბიუჯეტი 31,000 ევროა. აქედან 2,500 евро ავსტრიის ადგილობრივი მთავრობის დაფინანსება. დარჩენილი თანხა კი სრულად რეჟისორის მიერ არის დაფარული. რაინჰარდ ფორსტინგერის მოსაზრებით, საქართველოში ფილმის გადაღება გაცილებით ნაკლებ თანხებთან არის დაკავშირებული, ვიდრე საზღვარგარეთ. და მაინც, რატომ გადაიღო რეჟისორმა თუშეთზე ფილმი?
ეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ გავაკეთე, რომ ძალიან მინდოდა. დამერწმუნეთ, სხვა მიზნები და ჩანაფიქრი ნამდვილად არ მქონია. ზოგადად გრძნობების ადამიანი ვარ და თუ რამემ გამიტაცა, შემდეგ თავიდან ვეღარ ვიგდებ მასზე ფიქრს. მატერიალური თვალსაზრისით თუ მეკითხებით, ამჟამად არანაირი შემოთავაზება არ მაქვს. თუმცა შესაძლოა ავსტრიაში ვინმე დაინტერესდეს ამ ფილმის გაშუქებით. ასეც რომ არ მოხდეს, ჩემი მიზანი ხომ აბსოლუტურად სხვა რამ იყო. გადამეღო თუშეთზე ფილმი. მხოლოდ ეს და არაფერი სხვა. ფილმში მე ჩემი ემოციები ჩავაქსოვე და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა მე იმ ადამიანების ჩამონათვალში ვარ, ვინც ეთაყვანება საქართველოს. დაახლოებით 1 საათიანი დოკუმენტური ფილმი მზის სინათლის ნახვას ელოდება. მისი ავტორი და რეჟისორი კი არ მალავს, რომ ახლა რაჭით და მისი თვალის მომჭრელი ბუნებით არის გატაცებული. რაინჰარდ ფორსტინგერის შემთხვევაში არაფერია გამორიცხული. იქნებ მორიგი გაჩერება რეჟისორისთვის სწორედ რაჭა აღმოჩნდეს. საქმის კურსი ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.